გამარჯობა, ჩემო ძვირფასებო. ტუჩებიც იყო, წარბებიც იყო, მაკიაჟიც იყო, თვალის ჩრდილიც იყო, მაგრამ წარბები არ იყო და მოდით ერთად დღეს ავარჩიოთ წარბები და წარბები. დაირარაირარაირაირო. ტუ. მიხარია ძალიან, იმიტომ რომ მე მგონი ძალიან მაგარი რანკინგი იქნება და რა გვინდა, რა თქმა უნდა 500 ლაიქი, რა თქმა უნდა ძალიან მალე და კომენტარებშიც გამაგებინეთ რომ მოგწონთ ასეთი ვიდეოები და წავიდა. მეცხრეზე არ მომწონს. ეს რა არის? ხალხო, ფეიკია თუ მართალია? ვაიმე, საწყალო რა გეშველება მეათეზე. კარგია. ეს აი რაც კარგია, კარგია. მეც მასეთები მინდა. No, no. აი ეს მე მგონი ტატუაჟია. მაგრამ მაინც კარგია, მომწონს მესამეზე. ცოტა უფრო სქელი ალბათ მოუხდებოდა, კაი მეოთხეზე იყოს. იმედია კიდე იქნება კარგები და კი ბატონო, მოვარტყი მეორეზე. ვაუ, ესეც კარგია ნამდვილად და მე მგონი კარგები უფრო მეტია ვიდრე ცუდები, კიდევ კარგი. მე ექვსეზე და მეშვიდეზე. კაი, ეს თუმცა ესეც კარგია, ვერაფერს ვერ ვიტყვი. მე ძალიან მომეწონა პირადად, იმედია თქვენც, ამიტომ მოდით ძალიან ვიაქტიუროთ და 500 ლაიქი ძალიან სწრაფად გავაკეთოთ დროებით.